იყო მანქანაში ჩატენვის დროს მოკლედ რამდენიმე ადამიანი მომაწვა უკნიდან და მტენიდნენ მანქანა და ხელებით რომ აწვევოდნენ მაგ დროს ხელის მიერ მონიჭებული ის არის მოყენებული დაზიანება. მოკლედ ესეუში მივედი უნივერსიტეტის ეზოში და რამდენიმე ხანში ერთ 20 წუთში 30 წუთში აიშალა და წავიდნენ მსვლელობით მარჯანიშვილის გავლით, სადაც უნდა ენახათ როგორც მახსოვს რამდენიმე მუშა სავარაუდო ჭიათურის მაღაროდან და მერე ამათთან ერთად ავიდოდნენ ელბაქიძის გავლით რუსთავის მეტროსთან. და მე და გადავწყვიტე ჩემ მეგობარს უნდა შევხედოდი და მეგობართან ერთად ჩავიდოდი რუსთავზე შევერთდებოდი. ну რაღაც დრო რო გავიდა და რუსთავზე ჩავისერნეთ, ხედავდი რომ ძალიან ბევრი პატრულის მანქანა მოდიოდა და რაც ცოტა გამიკვირდა და უკვე მეტროდან დავინახე რომ რაღაც ის დავიდარება არის. რომ მივედით აი მარკო პოლოსთან დაახლოებით, იმ ადგილას იყო დიდი შეხლა შემოხლა და ჩემი მეგობარი ვნახე რომელიც მონაწილეობდა თელი ამ დროის განმავლობაში აქციაში და ნუ ესე და ესო დაგვარბიესო. რო ვიკითხე რა ხდებოდა, ნუ პრინციპში მე დროც არ იყო ეს ყველაფერი დეტალი გამერკვია. რო ვიკითხე მითხრეს რომ ვიღაც ვიღაცები მოვიდნენ ფორმა არა ფორმაში არ იყვნენ ჩასმულები, ჩოვლები სამოქალაქო ტანსაცმლით და იგინებოდნენ. ნუ რაღაც მსგავსი პროვოკაციის აქციის მონაწილეების მიმართ, ნუ შესაბამისად მე აქციის მონაწილეებიც ბაც უპასუხეს როგორც ვიცი გინებით და ხოლმე მხოლოდ ვიღაც მოქალაქეს რომელიც იყო გაურკვეველი იმის ანუ არ არის გარკვეული ეს იყო პატრულის სამშობლი თუ რა, იმიტომ ჩოლმე სამოქალაქო სამსახურში იყო ჩაცმული. მე და ჩემი მეგობარი გოგო ერთად მოვდიოდით და კიდე ერთი ბიჭი მოყვებოდა რომელიც უცებ აგვაცალეს ვიდექით ტროტუარზე და ერთი 20 ადამიანი დაახლოებით ამოცვიდა ტროტუარზე და ისევ დაიწყეს აყვანები. ამ დროს ჩემი მეგობარი გაქრა, რომლისკენაც გავიწია, მე მენახა სად იყო და ვერ ვიპოვე. სოფელში დავინახე მეორე ნაცნობი, რომელიც დაყავდა დაჭერილი რამდენიმე პატრულის თანამშრომელს, რომელიც ხაზგასმით ვამბობ, რომ შვიდად ეუბნებოდა, რომ ის კაცი ვინ არის, ეს არის ნიკუშა მარქსი, ეს არის ცნობილი Facebook-ზე. ეუბნებოდა ის უფრო ადამიანი ვინ არის გამარკვეთ, თქვენთან არ მაქვს პრეტენზია. და ნუ პრინციპში ანუ ამას არანაირი შედეგი არ ქონია ჩატენის მანქანაში და მე ვცდილობდი გამომეყვანა ეს ბიჭი. და ამ დროს ნუ მეც დამინახე და ესე ჩატენე მე მაგისიო ესე და მეც მიმაყოლეს. ნუ ჩატენისას რაღაცა მსუბუქად და პოლიციის მანქანაში. პოლიციის მანქანაში ოღონდ სედანებში არა მინივენები რო არის მაგ მანქანებში Mercedes-ის მარკის. და ჩატენეს 4 ბიჭი. წაგვიყვანეს, ნუ ტელეფონი გამოგვართვენინეს როგორც მაშინვე. ანუ როგორც კი შეამჩნიეს, მე მოასწარი მეგობრისთვის და ამერიკა და უთხარი რომ მე წამიყვანეს და ნუ ყველაფერი რიგზე, იმიტომ რომ ნამდვილად იქ მანქანაში რაღაც განსაკუთრებულ შეურაზ მყოფელ იმას აქციელს არ რაღაც ისეთ ძალადობრებს არაფერს ადგილი არ ქონია ერთადერთი რომ ცალ მანქანაში გვსვამდნენ ცოტა უხეშად და მცირეოდენი დაზიანება მიიღე რომელიც ოქმში აღნიშნეს. და ვაჩვენე კიდევაც ანუ მაღაზი არ ყოფილა ისა პრობლემა. ნუ ცოტა აგრესია იგრძნობოდა თავიდანვე მანქანაშიც, მაგრამ პირველი კითხვა რაც დაგვისვეს ეს იყო რა საპროტესტებით რა ხდებოდა. ჩვენ ხარით რომ ეს არის პირველი მაისი მშრომელთა დღე და ასე შემდეგ. რომ პირიქით მშრომელებს ვუდგავთ გვერდში და რომ ყველაფერი იყოს რაღაც ადეკვატური და შრომითი გრაფიკი და ანაზღაურები და ისინი რა დეტალები რაც იყო მთელი აზრი ამ დღევანდელი აქციის, ესენი უთხარით. და პრინციპში თითქოს ნელ-ნელა აგრესიამაც გაიარა, იმიტომ რომ გზაში რომ მივდიოდით რაღაც ლაპარაკობდით, ვეუბნებოდით, აი ხაზგასმით განსაკუთრებით ნიკუშა ვეუბნებოდა რა, ვინ იყო ის კაცი, იმიტომ რომ უშუალოდ ნიკუშას ჰქონდა მაკასთან შეხება, ვინ არის ეს კაცი, რომელიც ანუ ისა მოდის მაგინებს. ხო და ეს არის ჩოვლები მოქალაქე, ეს არ არის პოლიციის დისციპლინაღმდეგობის გაწევა, რომ ესას მე არ ვიცი ვინ არის ეს მოქალაქე და ესე მოდის მაგინებს. ეს მოქალაქე სხვაშორის უშვერდა თიც ის არის რაღაც ესენი მსგავსი ფაქტი იყო. მე პირადად ეს მომენტი არ მახსოვს, ჩემთან ერთად მეგობარი რო იყო მაგალ შემახსენა ესე იყო, იმიტომ რომ ესეთი დავიდარება იყო რომ ყველაფერს ყველა დღეს ვერ მახვილებდი.
და შემდეგ იყო ეს ყველაფერი, ერთადერთი ის გითხრეს რომ ისაუ თუ ესე იყო ეს მოქალაქე რომელიც იგინებოდა რაღაცა, რატო არ მოხვედით და არ გითხარით პატრონს რომ ის ვიღაცა მანიჭე ისა მაგენებს შეურაც ყოფას და ну ისეთ ფორს მაჟორულ სიტუაციაში ამ ყველაფერს ვერ მოაგონ თავს ესეთი უნდა გავითვალისწინო და ისიც უნდა გავითვალისწინო რომ იქ იყვნენ ახალგაზრდები და პატრული თავსი პროფესიის სპეციფიკიდან გამომდინარე და ასაკიდან გამომდინარე მეტი თავდაჭერილობა მართებდა. და არ იყო ეს საჭირო. ნუ პირადად ჩვენ არა, მაგრამ რამდენიმე ბიჭი იყო, რომელსაც და ერთი გოგო იყო, რომელსაც ტასასმელი ჰქონდა შემოხეული, ბიჭი იყო, რომელსაც ტასასმელი ჰქონდა შემოხეული, ალექსანდრე ცაგარელი და ნაკაწრები აღნიშნებოდა კისერთან. ნუ როგორ მოხდა ეს მე არ მინახავს, ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ ფაქტი ესეთი იყო და ეს ფაქტი არ არის ნამდვილად სასიამოვნო, თუმეტეს იმათი მხრიდან მისთან. და საწახვედით პოლიციის მანქანა. ეს ყველანი მთავარ იმაში სამინისტროსადაც არის, სამგორში და იქ უკან დიდი მოედანი არის და მათ ყველა მანქანა შეიკრიბა. ნუ მანქანებიდან არ გადმოსულართ, არ მოუციათ ნება. ვიჯექით მანქანებში, ნუ კარები გავაღეთ რომ ისაც ხელოდა, მე ნენელა როცა განეიტრალდა ეს ყველაფერი და გავშუალოდა ეს სიტუაცია და ერთმანეთში ტელეფონები უკვე ჩამორთმეული ყოფილა. ტელეფონები გამოგვართვეს, მე დაიწყო ჩვენი მონაცემების შეგროვება, დაიწყო სახელი გვარები რამდენი. ეს ხდებოდა იქვე მანქანაში. მანქანაში კი მოდიოდნენ და რამდენიმე ადამიანმა კითხა ჯერ ჩვენი ეკიპაჟი იყო, მე ვიღაცები გარედან მოდიოდნენ და გვაკითხებდნენ. მე მოვიდა ალუის ვინ იყო, ალბათ რაღაც წოდებით უფროსი ან რაღაც ამბობების პირი, რომელმაც უთხრა რომ ყველას გაუფორმეთ. ოქმები და ამის შემდეგ დაიწყო უკვე ოქმების გაფორმება. გაგვიფორმეს ოქმები. ამის შემდეგ როდესაც გაფორმდა ოქმები, სახელი და გვარი რომ უთითეს იმპერიის ვისაც გვარგინდათ რომ შეატყობინოთ. თქვენ შესახებ ამის შემდეგ მოწეს დარეკვის უფლება, ოღონდ არაჩვენი ტელეფონებიდან, არამედ თავიანთი ტელეფონებიდან თვითონ რეკავდნენ და ატყობინებდნენ. ეგ იყო, მე ხელწერილები დავაწერინეს. რა დაწერეთ? ნუ ხელწერილში ის შაბლონი იყო, რომ მე გავეცანი ამ და ამ ყველაფერს, მე დავით კახიანი, აქა და ამ ცხოვრები, ესა და ამ და ამ წელს დაბადებული, გავეცანი ამ პირობებს და გონი როგორც რო გამოცხადები სასამართლო იმაში, იქ იყო თვითონ შაბლონში მითითებული და არჩევ მოლაცემები ჩვენ შეგყავდა. და რამდენიმე დღეში გამოიმართება სასამართლო, როგორც გვითხრეს და იქ უკვე გაერკვა ჯარიმის და სანქციების ამბავი. ნუ რაღაც განსაკუთრებით სერიოზული არა, მაგრამ რაღაც ფულა ჯარიმებზე იქნება საუბარი, როგორც გაერკვა. ანუ თქვენ აღარ გადმოსულ ხართ მანქანიდანვე და მაშინვე მოხდა თქვენი გათავისუფლება ამ ოქმების ახალგაზრდების შემდეგ. ანუ ცოტა ხნის შემდეგ ეგ რამდენიმე საათი ვიყავით ჩვენ. ცოტა ხანი საუბარი ვიღაცა მოვიდა, ის ვიღაცა წავიდა, ვიღაცამ ჩაიწერა, ვიღაცა ნუ მოკლედ ჩვენ იქ რაღაც მოთხოვნილებებს გქონდა, წყალიწყურო და ვიღაცას მოწევა უნდა და მათ შორის მეც და ნუ ესეთი ისინი უთხეს რომ არა და მეუბნებოდნენ რომ ნუ არ არის. ოღონდ ეს იყო ძალიან უშუალო ნათქვა ბიჭების მხრიდან, რომლებიც ჩვენ იმას ეკიპაჟში იყვნენ, რომ ეხა რო გარეთ გადმოხვიდეთ და მოწევა დაიწყოთ, მე ბორკილებს დაგადებენ და აქ ზიხართ და ბორკილები არ გადებთ და რა გიჩერდით ეხა. ანუ თხოვეს უბრალოდ ისე და თქვენ გადაწყვეტეთ. მე ცოტა ხანში ძალიან გაუშუალოვდა ეს ყველაფერი და მე გადმოვედით კიდევაც მანქანიდან, სხვა ეკიპაჟებთანაც მოვიდიოდით, ჩვენ ნაცნობებთან მოვიდიოდით და გამოველაპარაკეთ და ასე შემდეგ. ну ესეთი ის იყო რაღაც განსაკუთრებული და აგრესია მე ნამდვილად არ იგრძნობოდა, მაგრამ ფაქტი თავიდან ბოლომდე ძალიან არასასიამოვნო იყო. თუმცა ეს კიდე ოქში აღინიშნა ესეთი რაღაცა, მაღაზიაში შეიქმნა პრობლემა რომ ხელს არ მოაწერთ, იმიტომ რომ ოქში ჩაიწერა გზის გადაკეტვის მცდელობა. ეს იყო შაბლონი? თვითონ შაბლონი არ, ეს ნაბეჭდი შაბლონი არის, უბრალოდ ყველას ერთი და იგივენაირად ჩააწერეთ. კარნახობდნენ თქვენ ტექსტს? თვითონ წერდნენ, ამას ჩვენ გვეკითხებოდნენ და ეს ყველას ერთნაირად შეუსეს და ამ მაღაზიაში შეიქმნა პრობლემები, რომ ნუ მე მითუმეტეს ზუსტად ვიცი, რომ მივედი, ვიდექი ტროტუარზე, ვაკვირდებოდი რა ხდებოდა და ვსწავლობდი სიტუაციას, იმიტომ რომ გვიან შევერთი და არ ვიცოდი რა ხდებოდა.
და ამ დროს უცებ ბრახტა მე ანუ ყონეს განსაკუთრებით უმეტეს ორი საათი ტროტუარზე ვდგავარ არჩევ მხრიდან არც ქონდა იმის მცდელობას რომ გადამეკეტა მით უმეტეს ერთი კაცი ვერ გადავკეტავდი და თანგზაობა მანქანებით გადაკეტილი იყო პატრულის მანქანებით მეორე კიდევ შეურაცხყოფაზე ჩემი მხრიდან საერთოდ ზედმეტია საუბარი მაგრამ ნუ ესე ჩაწერეს და აზრი არ აქვსო ამას წერტ ყველასთვისო რა ხო და არ არისო და რა იყო ზუსტად რო თითქოს ზუსტად როგორც მახსოვს ანუ იმ ცოტა ისეთი სტრესული მომენტი იყო და დეტალურად ზუსტად არ მახსოვს კარგად მახსოვს რომ გზის გადაკეტვის მცდელობა და სიტყვიერი შეურაცხყოფა თუ გინება აი ეს ორი ფიგურირებდა ეს ძალიან კარგად მახსოვს და დანარჩენ უკვე ის სიტყვები რა იყო ესენი არ მახსოვს და მე ორივეს არ ვეთანხმებოდი ალბათ და არ უთხარი რომ ვარ კი ან მაღაზე იყო მე არ ვეთანხმები არ მინდა ხელის მოწერა და ასე შემდეგ და უბრალოდ მე რა უშუალო სიტუაციაში გვითხრეს თვითონ რომ ანუ აზრი არ აქვს ბიჭებო ესო ყველასთვის ერთი და იგივე არისო და იქ ვერ მიუთითებთ რომ შენ იყავი შენ არ იყავი გამდენი 27 კაცი აიყვანეს და მაღაზთელი ისინი გარკვევები და დრო დაჭirdებაო და ა ყველასთვის მაინც ერთი და იგივე ის იქნებაო და მოსართლე გადაწყვეტო ამას სასამართლოზე. მე რე ვინ кай ბიჭია და ვინ ცუდი ბიჭი. ნუ ამას მე ვამატებ. ა ნუ პრინციპში მგონი ეს იყო რაც მე მახსოვს და რაღაც დეტალებს. და მე რა ესე გითხრეს წადი ცოტა წამოხარეთ. ა მე ამ ყველაფერს ხელწერილი დაგვადებინეს, ეს ოქმი გაფორმდა, დაგვიბრუნეს ტელეფონები და მიგვაცილეს იმამდე შემოსასვლელამდე ამ იმის ტერიტორიის პატრულმა მიგვაცილა ყველა სათითაოდ ან რამდენიმე პირი ერთად და გითხრეს რომ აქ ნუ გავჩერდებით და არ გვინდა ეხლა რაღაც ისინი პირდაპირ წავიდეთ სახლებში.